აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ-აფხაზური დიალოგის არარსებობის მთავარ მიზეზად საქართველოს პრეზიდენტს მიიჩნევს. ჩვენ მოლაპარაკების დასაწყებად ყოველთვის მზად ვართ. საქართველოს პრეზიდენტი სააკაშვილი რომ არ ყოფილიყო, დარწმუნებული ვარ, საქართველოსა და ჩვენ შორის სხვა დამოკიდებულება იქნებოდა და შეთანხმების მიღწევაც უფრო რეალური გახდებოდა. ჩვენ უფრო პრაგმატულად მოაზროვნე თანამოსაუბრე გვჭირდება. ალასანია ანივანიშვილი განაცხადა ვეჩესლამ ჩირიკმამ იტალიურ გამოცემა ლიმესისთვის მიცემულ ინტერვიუში. ქართულოს ნებაში აცხადებენ, რომ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტის მოსაგვარებლად კონკრეტული გეგმა აქვთ. საპარლამენტო უმრავლესობა კი ჩირიკმოს განცხადებაში ივანიშვილისა და რუსეთის ხელისუფლების კავშირს ხედავს. ქართულ-აფხაზური დიალოგის პერსპექტივებზე მადრისაში პოლიტოლოგი მამუკა არეშიძე. სამომშვიდობო მამუკა, მაგალითისთვის პირველ რიგში მაინტერესებს თვითონ ჩირიკმას ფაქტორი. აფხაზეთის ხელისუფლება საერთოდ ძალიან რთული წარმონაქმნია. არის თუ არა ჩირიკმა ამ შემთხვევაში დე-ფაქტო პრეზიდენტის პოზიციის გამხმოვანებელი თუ ის მას რაღაც შეიძლება დამოუკიდებელი იდეები აწუხებდეს ესე. ჩირიკმა არის დე-ფაქტო პრეზიდენტის იდეების გამხმოვანებელი და დე-ფაქტო პრეზიდენტის ასე ვთქვათ იდეებისთვის, საგარეო ურთიერთობის იდეებისთვის ხელისშემწყობი. და იტალიის მმართველებს ხშირ ძალიან აქტიურია ჩირიკმა, გარკვეული კონტაქტები აქვს და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ნებას მომცემთ, გოგი, ვიდრე დავიწყებდით ჩირიკბას და აფხაზეთზე ლაპარაკს, მე ხა უსმენდი, ვიყავი სტუდიაში და უსმენდი ზაქარიას გამოსვლას და არ შემიძლია ორი სიტყვა არ თქვა. მაქ უფლება. ზანეთ. ხო. თუ საინტერესო ორი სიტყვა. საინტერესო ორი სიტყვა ხარ გიგიხოთ, საკუთარ თავზე როგორ ვილაპარაკო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ზაქარია თავისი ბუნებიდან გამომდინარე ინტელიგენტი კაცი არის, ბილი კაცი არის და კიდე გამომდინარე ხშირ შემთხვევაში და იურისტი კაცი არის. ვერ ამბობს იმას, რაც ალბათ თავისი იურიდიული სიმციდან გამოდის, მე აუცილებლად მინდა ამას ხაზე გაუსვა. ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ იურიდიული სიმციდან გამოიყვანოს, სამართლებრივი სიმციდან გამოიყვანოს ქართული ოცნება, ბუნებრივია ამას ყველანაირად ქუჩაში გამოსვლა. ჩვენ იურისტები ცდილობენ ეს ყველა პროცესი დააბრუნონ იურიდიულ სივრცეში. ხშირ შემთხვევაში ეს არის წყლის ნაყვა. არაფერი არ გამოდის აქედან, უბრალოდ საქმე ის არის რომ მე დავისვამ ზაქარიას პოზიცია, მან თქვა რომ იცის რომ ეს არის გარკვეული წყლის ნაყოფი, თუმცა არ უნდა გამოსვლა ზუსტად ახლა. ხო და ამაშია საქმე. მე მინდა რომ ხაზე გავუსვა ამას კიდე ერთხელ ზაქარიამ ეს რბილა თქვა. მე მინდა ხაზე გავუსვა იმას რომ წყლის ნაყვის პროცესსაც აქვს თავისი აზრი ბუნებრივია, ოღონდ ერთი რამ არის რომ საზოგადოება ჩვენი არის ნელ-ნელა გზნობ დუღილის ასე ვთქვათ ხარისხის გაზრდას და გზნობ იმასაც რომ ხალხში ჩნდება ეს განწყობა რატო ჩვენ უფრო აგრესიულები არა ვთქვათ ეს რომ პროცესები შესაძლოა გადაიზარდოს ვთქვათ უფრო გართულდეს არა იმიტომ რომ ზევიდან წამოვიდეს რაღაც მოწოდება არამედ თვითონ ქვევიდან წამოვიდეს ინიციატივა პროცესების დასაგვირველი შესაძლებელი ეს და ეს არის ცუდი ეს არის ცუდი, ეს არის გახთის ზოგ შემთხვევაში ლოგიკიდან ამომარდება პროცესი. მე უბრალოდ მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი იურისტების მდგომარეობა არის ძალიან შეზღუდული. იურისტები ცდილობენ ვიმეორე პროცესი დატოვონ სამართლებრივ სივრცეში, ხელისუფლების პოზიციიდან განსხვავებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ და დასავლეთი და ჩვენი მოკავშირეები იქნება და მტრებიც კი ამას უყურებენ ძალიან დიდი ყურადღებით. თუმცა მეორე მხრივ საქართველოში, რადგან ამ თემაზე გადავედით, საქართველოსში ზოგადად ესეთი რევოლუციები ასე ვთქვათ, ყოველთვის ზევიდან იწყება, ხო? თუ ეხლა ვთქვათ იგი რეალ გამსახურდა პერიოდს გავიხსენებთ, იმას ეხლა რევოლუცია არ ვქვა თუ არა ეს ხო თემაა და ამაზე კამას აპროპირებთ, მაგრამ იქაც ის რაც დაიწყო, დაიწყო იმიტომ რომ ხელისუფლება გაიხლეჩა ორად და ხელისუფლების ერთმა შტომ მეორე შტოს დაუპირებდა. ვარდების რევოლუციაც ისევ ზევიდან მოდის, ხო? იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარეა იგი. მზაობა ორი ყველა შემთხვევაში იყო. ხევიდან არასოდეს არაფერი მომხდარა. ფიქრობ რომ ეხლა შეიძლება არ არსებობს ესეთი მაგალითი ბუნტის გარეშე, მაგრამ არის განსხვავება რევოლუციასა და ბუნტს ამ ტერმინოლოგიაში ორი შესაბამისი. მე ახლა უბრალოდ ის მინდა ვთქვა, რომ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მნიშვნელოვან ფორმატში ვართ. ეს არის რომ ჩვენ თვითონ გავაკეთოთ. ჩვენ თვითონ მოვიფიქროთ, ჩვენ თვითონ გავაკეთოთ, ჩვენ თვითონ გავიმარჯვოთ. აი დააკვირდით რა მნიშვნელოვანი თემა. აი აქითკენ მიყავდა ზაქარია საუბარი, უბრალოდ კატეგორიული არ იყო, ესეთი როგორც მე შემიძლია ვიყო. ამიტომ ამ პრო ხალხთან, საზოგადოებასთან მიმართებაში უნდა იყოს აი ეს ტერმინოლოგია, რომ მაქსიმალურად უნდა იყოს ჩართული საზოგადოება იმ პროცესებში, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. მე ამას მოვითხო, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე უფრო მოქნილი და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და ყველაზე უფრო აუცილებელი. როცა შენ ადამიანს თქო, რომ დამეხმარე, ადამიანს უნდა უთხრა, კი არა, დამეხმარე, გვერდში დამიდექი, იმიტომ ერთად გადავიხადოთ, ერთად მოვიფიქროთ, ერთად გავაკეთოთ, ერთად შევარჩიოთ და ასე შემდეგ. ეს არის ერთადერთი მეთოდი დღეს იმისთვის, რომ აი აგრესიას დაუპირისპირო, რაც აქ ხელისუფლებას იმ
აგვირახსნენ პრაქტიკულად აგრესიის, რომელიც მას აქვს და სხვა მნიშვნელობაც აქვს ალბათ ამას კიდე, ვიცი რამდენად დამეთანხმებით, თუ კი შეიძლება ამ პროცესებში შენითაც მონაწილეობ, არა როგორც პასიური მაყურებელი, არამედ ჩართული ხარ, თუნდაც ინფორმით რომ თქვა ათლარს ჩარიცხავ თუ ბინას დაუთმობ, შემდეგ განწყობაზე გაქრო მე შენი გაკეთებული, შენი ქვეყნის განწყობა. ამიტომ არის თემა გავააქტიურებ, სიტყვა ერთად გავაკეთო და მართლა ერთად იყოს და არა ფსევდო ერთად იყოს. ახლა გადავიდეთ ჩირიკმაზე. გადავიდეთ ჩირიკმაზე. კარგი ბატონო, იყო თუ არა ეს განცხადება, რაც ჩირიკმა თქვა, მნიშვნელოვანი თუ ეს არის რაღაც როგორ უნდა ვთქვა ესეთი. უბრალოდ დაავალეს თუ არა მოსკოვიდან ეს. არა, მოსკოვიდან მოსკოვის მერე დაუბრუნდა. დაუბრუნდა აუცილებლად. თვითონ განცხადება არის ეს საინტერესო, სერიოზული თუ ეს არის უბრალოდ რაღაც თქვა ამან ინტერვიუში ეს გამავალი სიტყვა უბრალოდ. კითხეს და რაღაცა უნდა იყოს. ეხლა რაშია საქმე, იცი რომ ყველა მხრიდან არის თორე ეს რაღაც სიგნალი, აი ესე რომ ხო შეიძლება სიგნალის რანგში ავიყვანო რასაგურველია, მაგრამ მოდი ემოციის გარეშე გავაჩინოთ. დღეს არის დღეს როგორ სიტუაციაში აფხაზეთ. დღეს აფხაზეთის ის არის ძალიან ძიმე დრო დამდგარი. არის ეს ორი ცაცხლშივა ჩავარდნილი, ეს არის ერთი მოსკოვი, ერთი თბილისი, ოფიციალური თბილისი. თან ობიექტურად შეიძლება ითქვას, რომ ამ ორივე მხარეს აქვს თავისი მიზნები, თავისი ამოცანები და კიდან გამომდინარე მათი კმედება ობიექტური სიტუაციიდან გამომდინარეობს. აფხაზეს აქვს ერთი სურვილი. გასაკუთრებული სურვილი აფხაზურ ხელმძღვანელობას დღევანდელს ეს რომ გადაარჩინონ ამ სურვილში შედის ეს გადაარჩინონ თავისი ეთნოსი რომელიც არის განადგურების პირას მისული და ეს პროცესი გრძელდება ოსების განსხვავებით და მეორე ეს არის დასავლეთში როგორმე ესე თქვა გაჭრა პანჯერა სერიოზული ოღონდ ესეთი პატარა პანჯერა კი არა ესეთი არამედ დიდი სერიოზული პანჯერა იმისთვის რომ მათ ქონდეთ გასასვლელი აფხაზეთის ევროპაში და არა ისეთი აი პასპორტების დონეზე ვთქვათ ნეიტრალური პასპორტები მაგ არ აწყობთ ამჟამად არ აწყობთ ну ხო იქ ვიღაცა შეიძლება აწყობდეს ეს პიროვნულად აწყობს მაგრამ თვითონ პოლიტიკურად არ აწყობთ უნებრივია საქართველოს მეშვეობით ამის გაკეთება პირდაპირ ასე არ აწყობთ მაგრამ საქართველოს ესე იგი გავლით არ აწყობთ მაგრამ საქართველოს მეშვეობით კულუარულად შეიძლება აწყობდეს კიდევაც ასეა თუ ისეა მათ ჭირდებათ სერიოზული პარტნიორი თბილისში რომელიც სიტყვა შესრულებული იქნება რომელიც შეიძლება ესე ვთქვათ რომთან შეიძლება დიალოგი აწარმოონ თუნდაც იმისთვის რომ მოსკოვს ეფექტურად ევაჭრო. სწორედ ირაკლი ალასანიეს მიუხედავად იმისა რომ თქვა ბევრი შეიძლება რაღაც ესე თქვა მინუსებზე მიუთითო სხვა შემთხვევაში. აფხაზური მხრიდან მონებრივი. კი ბატონო, გასაგებია. ერთი რამეა, რასაც აფხაზურ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტი ყოველთვის უფასებდა, ეს იყო სიტყვის ასრულებდა ყოველთვის. და 2006 წლიდან მოყოლებული ირაკლი ალასანი იყო ერთ-ერთი პოლიტიკური ფიგურა, მაშინ როცა იყო სააკაშვილის მრჩეველი აფხაზეთის დარგში, იყო ის პოლიტიკური ფიგურა, რომელიც დიდობას იწოვდა და ინდობოდენ მას. ალასანიეს ფაქტორი მეტნაკლებად ცნობილია მე მგონი, მაგრამ საიდან გაჩნდა აი წვილი ივანიშვილი, ივანიშვილთან თითქოს არაფერი შეხება აფხაზებს არ ქონია. თუ არსებობს რაღაც ივანიშვილთან შეხება შეიძლება ქონდეთ აფხაზეს მე არ ვიცი, მე მგონი არავით არის, მაგრამ ივანიშვილი არის ამ შემთხვევაში იმ კოალიციის ლიდერი, რომელიც ერთ-ერთი მოწინავე ფიგურა არის. ანუ ეს მათთვის წინა თეორიულია, თქვენ გამორიცხავთ, რომ უკვე მიდის რაღაცა ტიპის, აი ხო არ არის რაღაცა ტიპის პროცესი დაწყებული უკვე ივანიშვილი. მე შემოვნები დავიწყებდი ამ პროცესს საშუალება რომ ქონდეს. მე მგონი რომ ქონდეს ასეთი საშუალება, გეუბნებით ეხლავე დავიწყებდი ამ პროცესს მე ადამიანი, რომელიც ასევე ფლობს სიტუაციას. მიმდებარე ტერიტორიაზე აფხაზეთში და ასე შემდეგ, მაგრამ აქ არის მეორე ფაქტორი მნიშვნელობა. სულ გავანებოთ ირაკლი ალასანიას და ბიძინა ივანიშვილს თავის. საქმე ის არის, რომ ვიმეორებ, აფხაზები არიან ცეიტნატურ მდგომარეობაში. ცეიტნატური მდგომარეობიდან გამოსავლის აუცილებელია სტაბილური პარტნიორი, რომელიც სიტყვას შეასრულებს და რომელიც რაც მთავარია, აილაპარაკებს მხოლოდ ტერიტორიულ მთლიანობაზე საქართველოსი, არამედ ილაპარაკებს იმ ინტერესებზეც, რომელიც შეიძლება სავარაუდოდ კონდეთ აფხაზებს. შეიძლება ეს არის ამ შემთხვევაში კრამოლური ფრაზა, იმიტომ რომ სინამდვილეში აქვთ. არავინ არასოდეს არ ინტერესდება და მათ ინტერესებს. ყველას რაღაც ინტერესია. ჩვენს ახლანდელ ხელისუფლებას რესურსი აფხაზეთთან მოლაპარაკების დამოწურული აქვს. თუ ეს აფხაზური ხედვაა, თუ ეს რუსული ხედვაა, თუ რაზე? ჩვენ დღევანდელ ხელისუფლებას თავის რესურსი აფხაზებთან მოლაპარაკების არ გამოუყენებია. ამას ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ მუდმივად იყო ლაპარაკი, რომ ახალ წელს შევხვდებით სოხუმში, 1 მაისს შევხვდებით სოხუმში, 8 მარტს შევხვდებით სოხუმში, გიორგობას შევხვდებით, ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში აფხაზეს პრაქტიკულად ჩვენების დემონსტრირების იმისა, რომ აი ლამაზია, თქვა საქართველოს მიმდებარე ტერიტორიების მშენებლობის პროცესი და გარდა ამისა საქართველო პივდება რაღაც ეკონომიკურ დივიდენდებს, გარდა ამისა საქართველო პივდება პასპორტებს და ასე შემდეგ. საქართველო ბევრ ამას პივდება, რეალური არც არაფერი არ ქონია. თუმცა უნდა გითხრათ, რომ საქართველოს ხელისუფლებას მის მერე ობიექტურობისთვის
ვარდების რევოლუციის მერე ქონდა საუკეთესო სასტარტო მდგომარეობა. საუკეთესო, მე შემიძლია გახსნილად გესაუბროთ ამის თაობაზე და გითხრათ, ალბათ თქვენ მაყურებლის საინტერესო იქნება. 2004 წლის გაზაფხულზე, ესე მიდა დაიწყებოდა ეს კონფლიქტი ზაფხულისა, კოკოიტმა შემოთვალა, რომ მას ჰქონდა სურვილი შეხვედრა და არ აქვს აკაშვილს ერთ კადრებს. არამედ რომელიმე ესეთ მინიც ან ხელისუფლების წარმომადგენელს, რომელსაც შეიძლება პასუხი გადაცა კითხულზე, სურვილი ჰქონდა დავჯდეთ, ვილაპარაკოთ. თუნდაც ისეთ კოლუარულად ისე რომ ეს ჩემი ესე თქვა ჩემი მეშვეობით მოხდა ეს გამოგზავნა. პროფესორად შემამდე მოვიდა ეს თხოვნა. მე ამით იმის თქმა მინდა რომ მაშინ ცოხუმშია და ცხინვალშიაც იყო იმედების სკვირეულები, ასე ვთქვათ, რომ დაიწყება მოლაპარაკება, დაიწყება ვითარების გარკვევა, იმიტომ რომ ეშინოდათ. იმიტომ რომ გამოსავალს ხედავდნენ იმ კაბალიდან, რომელშიც იყვნენ მოხვედრილი რუსების მხრიდან. დღეს კიდევ უფრო არის ეს კაბალი. ანუ თითქოს არცერთი მხრიდან არ განიხილება, ვთქვათ, აფხაზეთის დამოუკიდებლობის თემა, ხო, აფხაზეთის ხელისუფლება დე ფაქტო. ვინც არ უნდა იყოს ის, ალბათ არ არის მზად იმაზე საუბარზე, რომ ვთქვათ, სასაუბროთ, რომ ვთქვათ, აფხაზეთი დაბრუნდა საქართველოს შემადგენლობაში, თავისუფლად არც საქართველოს ხელისუფლება არც ახლანდელი და ალბათ არც შემდგომი არ იქნება მზად იმისთვის, რომ გამოაცხადოს, რომ აფხაზეთის დამოუკიდებლობას აღიარებს. რა კონკრეტულ საკითხებზე შეიძლება მაშინ შეჯერება? ეს გადავდოთ და უშოთ, ამას არ განვიხილავთ. ამიტომაც, ნუ დამოუკიდებლობის თემას და დამოუკიდებლობის თემის გარეშე რა საერთო წერტილების მონახვა შეიძლება? რამ შეიძლება, ვთქვათ, პოლიტიკური პროცესი, დიალოგი დაძრას უროდ. რა თემები არის მათთვის საინტერესო? გადავდებით ხო დამოუკიდებლობის და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის თემას? ეს ცოტა ხნ გადავდებით. 2-3 წლით გადავდებით. Ну, არ ვიცი, ალბათ ჯერჯერობით უნდა გადაიდოს. ხო, ჯერჯერობით ჩანს. გადავდებით. აი, მაშინ შეიძლება საკითხი დაესვას ასე. პირველ რიგში არის მთავარი, რა აინტერესებს აფხაზებს? და რა აინტერესებს? ისევე დებენ ისინი პოლიტიკურ საკითხს დამოუკიდებლობის ლაპარაკი არის. ხო, არის ეს მოლაპარაკება. თავარი, თავიდან ჩემი, ჩემო გიორგი, ოსებისგან განსხვავებით ის არის, რომ აფხაზური ერიალი მილევადი. აფხაზური ენა არის მილევადი, ეს არ არის ჩემი დასკვნა, ეს არის იუნესკოს დასკვნა ენის შემთხვევაში. ეს არის მილევადი და მათ გჭირდებათ გადარჩენა. ზოგ შემთხვევაში აფხაზებისთვის, მაგრამ აფხაზებში არის მყარად გამეფებული აზრი, რომ სამედიცინო მოსახურება იმიტომ აფხაზეთში დაბალი დონე, რომ მოსკოვს ესჭირდება, რომ აფხაზები გაანადგუროს. რამდენად მართალია ეს მეორე საკითხი, მე ვერ დავიწყოთ კითხებას, მაგრამ თავისუფალ ეს არის. ესე იგი, საკითხი გაჩნდა. ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი, აფხაზური ეთნოსის შენარჩუნება, ესე გეუბნებით ობიექტურად. აფხაზური ეთნოსი თუ არ იქნება იქ აფხაზეთს, ჩვენ აფხაზეთს ვერ დავიბრუნებთ ვერასოდეს. ტერია მოყარი არ აქვს მნიშვნელობა, ეს პრაგმატიკული ინტერესი შეიძლება. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, უკვე არის, ხო საკითხი? კი, რა თქმა უნდა. მეორე საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე, რომ ესე იგი აფხაზეთს ჰქონდეს მყარი ეკონომიკური განვითარების საშუალება. ანუ ის კი არ იყოს დამოკიდებული რუსული ბიუჯეტურ ნემზე. ასე თქვა ეს იყოს, მას ჰქონდეს საშუალება იმის რომ განვითარდეს. ამიტომ ჭირდება რა? ამიტომ ჭირდება არა ტრანშები საბიუჯეტო, არამედ ჭირდება ეკონომიკური პროექტები, ხო? რაღაც ინფრასტრუქტურა. და ვერ მიაღწია ანქვაბმა, მაგალი, ბაგაფს ეს თემა არ აინტერესებდა მანდა, მაგრამ ანქვაბმა ვერ მიაღწია, რომ ვერაფრით, რომ მოხდეს აი ეს არა ტრანშული, არამედ პროგრამული დაფინანსება. რა შეიძლება საქართველოს ხრიდან რა შეიძლება ამისთვის გაკეთდეს? აი ჩვენ თავი გავჭირვებია ამ მომენტში. არისო ესე საქმე. შესაძლოა ლაპარაკი, როდესაც იყო ეკონომიკური თავისუფალ ეკონომიკურ ზონებში, მიმდებარე საზღვართან მიმდებარე ტერიტორიაზე. აფხაზები არიყვნენ წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლების პირობებში ვითომ არაფერი არ უნდოდათ. მაგრამ იყვნენ ამაზე თანახმად, თან მოგერეთ რუხში. შესაძლოა ეს პროექტები არსებობდა, ხო, მაგრამ შეიძლება ზონა, რომელიც გახსნილი იქნება ორ მხრივად, ვთქვათ, აფხაზეთში დე ფაქტო ტერიტორიაზე. მე მაგალითი მოვიყვანე. ამ შემთხვევაში მე არ შემილია ვიყო კატეგორიული ეკონომისტი არ არის, შეიძლება ვწდები. აქედან გამომდინარე არსებობს გარკვეული ეკონომიკური პროექტების ტიპი, რომელიც შეიძლება იყოს ამუშავებელი კონკრეტულ შემთხვევაში. ანუ მე ვიმეორებ, ესე იგი ჩვენ ვიგებთ ვის რა უნდა, ხო, დებთ 200 მხარეს, მე ვიწყებთ აი ესეთი ტიპის ჰუმანიტარულ ეკონომიკური პროექტების რეალიზაციას. ერთმანეთისკენ მივდივართ. ფსევდო ნდობა აღვადგინოთ, ეს არის, ну, ეფემერული იდეა, რომელსაც პრინციპში, ну, რეალიზაცია არ უწევია. თუ არ ექნა აი ეს გარნილი, ასე ვთქვა. რეალური ნდობის აღვადგენა მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, რომელთან ათესავები ცხოვრობენ აფხაზეთში, ახლა სოხუმში, თქვა, სხვადასხვა ადგილას კიდე და ну ზოგიერთი მათგანი ჩამოდის კიდევაც ისინის დაზიანებით თქვენ და როგორც წესი, როდესაც მათ ესაუბრები, შეცმინა ადამიანურ დონეზე, მაინც ამბობენ, რომ არა, არ ჩვენი გაგონება, საქართველოს გაგონებას არ უნდათ.
ანუ ესეთი არის ეს არ არის ცხადი არც სოციოლოგიური გამოკითხვა და არც რაიმე კომპეტენტური აზრია, უბრალოდ ეს არის განცდა თვითონ ადამიანების, რომელსაც უწევთ იქით აქ. ხოლმე ვერ გავიგერე, რას მეუბნები, აქ ჩამოდიან საქართველოს გაგონება არ უნდა? არ არის, ჩვენ ესე ძირითადად ცხოვრობენ თბილისში, მაგრამ იქ აქვს სახლები და პერიოდულად ჩადიან, ჩამოდიან, ნუ ნათესავები ყავთ. ა, იმათ იქ ვინც არის დარჩენილი? არა, მე ძალიან კარგად ვიცი, შემოკარგო, მე ეს თუ არ ვიცი, აბა ეს ექსპერტი ვარ მაშინ, მაგრამ საქმე ის არის, რომ იცი რა არის, ტოტალური პროპაგანდის პირობებში, როდესაც არის აბსოლუტურად შეუვალი მდგომარეობა, ამ თვალსაზრისით მთელი თაობა 20 წელი ამაზე იზრდებოდა, ქართველი ფაშისტები იყო, მთავარი ტერმინი, რომელიც მათეს მონდათ ყოველდღიურად ახალგაზრდებს. ძალიან რთულია ბუნებრივი ამ ცნობიერების შესვლა, მაგრამ არის მეორე ფაქტიური რეალობა, რომლისკენაც თვითონ ახალგაზრდა თაობას უბიძგებს მათი მშობლები. ის იგივე ახალგაზრდა თაობა, რომელიც ასევე ვერ მიიღებს რუსული, ესე იგი, იდეის რეალიზაციის თემას. ეხლა ძალიან მარტივია საქართველოს ქართული იდეის კრატული მთლიანობის მტერი ახრას მირი ჟურნალისტი, მაგალითად ქართველების ლაზიკის მშენებლობის მტერია, ვთქვა და ამბობს, რომ ვთქვა ეს მოუტანს, მაგრამ მეორე მხრივ არის ასევთივე მტერი რუსული ექსპანსიისა, რუსული ეკონომიკური ამაშია საქმე. ესე იგი, აქ ხდება თან ახლა რა არის აფხაზები ამ მოლდოვის აკარგეს ყველაზე მთავარი მოკავშირე ჩერქეზები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, პრაქტიკულად აფხაზები დარჩენ ახლა მარტო სივრცეში, იქ მიკროსივრცეში, ასე ქვია, კავკასიური სივრცე არის მარტონი. ეს ურთიერთობა დანარჩენ ჩრდილოეთ კავკასიასთან, ეს არის ყველაფერი ფსევდო, ეს არის ყველაფერი ტყუილი, ეს არის ყველაფერი კონიუნქტურიდან გამომდინარე. მათთვის მნიშვნელოვანი იყო ჩერქეზები, აი ჩერქეზებში და აფხაზებში შორის მოხდა შეგრძნული განხეთქილება. აფხაზებს გამოსავალი არ დაუტოვეს. დღეს აფხაზებს აიძულებენ, რომ ჩამოასახლონ სირიიდან ტოლული აფხაზები. მართალია, ცოტანი არიან, 15, 20, 30 ოჯახი, მაგრამ ეს არ არის მათი სისხლი და ხორცი იდეოლოგიურად. ამ სისხლი და ხორცი არის თურქეთში მაცხოვრებელი მოხაჯირების დაავადებით. ასეა თუ ისეა, შემოკარგო, მიუხედავად იმისა, რომ ეს განწყობები სახლში არსებობს, არსებობს სხვა ტიპის განწყობები. გამოს პრაგმატული მიდგომა, რა ვქნათ, ეს არ ნიშნავს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას დღეს, ეს ნიშნავს საქართველოს და მყარი კავშირების საჭიროებას. თუ იცნობ ის კი არა საჭიროებას. თუ იცნობ თქვენ ქართული ოცნების კონკრეტულ გეგმას, მაია ფანჯიკიძე დღეს განაცხადა, რომ არსებობს კონკრეტული გეგმა. თუ გინახავთ, მე ცხადი არ ვთქო გეგმას. არა, საბოლოოა, მე ამ გეგმაში, გეგმის ესე ვთქვათ, მე ვიცი ვინ შეადგენა, ვინ დაწერა ეს გეგმა და რამდენად ითვალისწინებს ამ ფაქტორებს, ასე როგორ არის ითვალისწინებს, თავიდანვე ამ ფაქტორების ეს არის ზუსტად. ნდობის აღდგენა არა უბრალოდ სიტყვიერად, არამედ ფორმატის შექმნა, ისეთი რომელიც ფინალი იქნება ნდობის აღდგენა. საერთოდაა ეს სიტყვა არის ნდობის აღდგენა ახსენები. თავარი აი ამ ფორმატის შექმნა, ურთიერთობების ფორმატის შექმნა და იდეა. იდეა არის ძირითადი. გავიგოთ რა ინტერესებს აფხაზს. და რეალურია თუ კი ნდობა, მოდი გამოვიყენებ მეც ამ სიტყვას, თუ კი გვექნება თქვა თანამშრომლობა ეკონომიკურ სფეროში, თუ გვექნება თანამშრომლობა თქვა განათლების სფეროში, ან სოციალურ დარგებში თუ გვექნება თანამშრომლობა, შესაძლოა რომ როდესმე პროცესი მივიდეს პოლიტიკური საკითხების გადაწყვეტაზე. მიბმულობის თემას აქვს მნიშვნელობა. ეხლა მოდი გავიხსენოთ, რა 1909 წლიდან მოწყებული რუსებმა აბსოლუტურად შეცვალეს პოლიტიკა აფხაზების მიმართ, რომელთაც 1891 წლიდან 1909 წლამდე ერქვათ ნაროდ იზგოი. არავითარი სამოქალაქო უფლება არ ჰქონდათ აფხაზებს. და აი ამ 28 წლის განმავლობაში ამ მდგომარეობაში იყო მთელი აფხაზეთი. აფხაზები და მოეხსნათ მხოლოდ 1909 წელს. ეს ყველაფერი რუსებმა გადაფარეს აბსოლუტურად სხვანაირი ქმედების წესით. ანუ შემოატრიალეს სიტუაცია და ბოლოსში მიიღეს ეს რეზულტატი და რეზულტატი მიიღეს უკვე 1921 წელს ყოველშვის დადებით. ამიტომ მუშაობაა საჭირო. შესაბამისი იდეოლოგიური სივრცის შექმნა საჭირო. ასაკურველია ჩვენ არ გვაქვს რესურსი, რაც აქვს დღეს რუსეთს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ისტორიული რესურსი, ძალიან სერიოზული, რომელიც რეალიზაცია შეგვიძლია თავისუფლად. აფხაზს აქვს უამრავი მინუსი შეიძლება, მაგრამ უამრავი პლუსი, რომელიც ბევრად უფრო ახლოა ქართულ ცნობიერებასთან, ქართულ მენტალიტეტთან, ვიდრე რუსულთან. და ბოლო კითხვა, ძალიან ხშირად, როდესაც მიდის აფხაზეთის თემაზე საუბარი, ქართულ ოცნებას, განსაკუთრებით რესპუბლიკულ მდგენელს, ესე ვთქვათ, ადანაშაულებენ იმაში, რომ ისინი არიან იმ იდეის ავტორები, რომ აფხაზეთს უნდა მიეცეს დამოუკიდებლობა. მე მახსოვს ერთხელ თქვენც გამოაცხადეთ ესეთი იდეა აფხაზეთის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. არ შემისვლა იყო. არა, მე მახსოვს თქვენი ახსნა განმარტება, ამიტომ ამ შემთხვევაში თქვენზე არ არის აქცენტი. ხომ არ განიხილება, ვთქვათ, ესეთი ვარიანტიც? გამორიცხული აბსოლუტურად. ეს თემა არის ამოგდებული, ეს არავის არ ეფიქრის, ხოლმე ერთი რამ მინდა თქვა ობიექტურად. აქ ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური კოალიციის წარმომადგენლები ლაპარაკობენ და გამოდიან ისე ლაპარაკობენ, ვიდრე ერთი იდეა კონდეს უყოდეს. არ შეიძლება ერთი იდეა კონდეს.
ყველა პარტია საკ თავისი მიდგომა ამ პრობლემის მოგვარების გამო და ამიტომ საკურველი არის რესპუბლიკელებს ეს იდეა აქვთ დემოკრატებს თავისუფალ დემოკრატებს სხვა ფორუმს სხვა და ასე შემდეგ თავარი არის რომელი იქნება დომინანტური საბოლოო ჯამში კოალიციის და დომინანტური ვერ იქნება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა დომინანტური შეიძლება იყოს მხოლოდ ცვლების ფორმა აი ესე ვაკეთებთ ესე ვაკეთებთ თავარი აქ ის არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არის აბსოლუტურად რღვევა არის აბსოლუტურად მიუღებელი მაგრამ ფორმები ამისკენ სulis არის სხვადასხვა სხვადასხვა თუმცა კოალიციის ხელმძღვანელობა შეთანხმება მისწეული იქნება ისეთი ფორმის რომ ეს საქართველოს ინტერესები იყოს მაქსიმალურად განთავისუფლებული პლუს აფხაზების ინტერესები ძალიან დიდი მადლობა მამუკა არეშიძე იყო მადრესის სტუმარი